მოგესალმებით პატრონისეული რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, მედია კავშირ ობიექტივის გადაცემა სივი პასემ. თუ გინდა მშვიდობა, თუ ეძებ მშვიდობას და დღეს როგორც იქნა ბატონ დავითი აქეთ შემოვიტყუე ჩვენთან გადაცემაში და აი დღეს ჩვენი სტუმარი არის გენერალ ლეიტენანტი თავდაცვის მინისტრი 98-2004 წელი მანამდე პრეზიდენტის მთავარი სამხედრო ინსპექციის უფროსი გენერალ ლეიტენანტი დავით თევზაძე. მოგესალმებით ბატონო დავით, მოგვენატრეთ, იმიტომ რომ ფეისბუქში ყოველ იმაზე ყოველდღე გამოვდივართ აქ ეხა რაღაცაზე გამართოთ რაღაცას იმავშევით და ყველა იმაზე როდის იქნება, რატო არ არის, რატო არ გამოდის და აი მოკლედ ძალიან ბევრი კითხვებია, ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც აუცილებლად არის გადასაწყვეტი. მე ვიცი რომ თქვენ იყავით ყოველთვის მომხრე და დღესაც ხართ, რომ თუ ადამიანი დანიშნულია თანამდებობაზე, ეს თანამდებობა შეესაბამება რაღაც სტატუსს, თქვა პოლკოვნიკის, ბრიგადის გენერლის, გენერალ-მაიორის, გენერალ-ლეიტენანტის, თუ ადამიანს უნდა მიენიჭოს ეს წოდება. წახალისება არის ის, რომ თანამდებობაზე დანიშნეს, ამ თანამდებობა შეესაბამება ეს წოდება, ესე იგი მას ეკუთვნის და უნდა მიენიჭოს. და როგორც იქნა ალბათ არის ეს ჩვენი დამსახურება და ალბათ ცოტა შეიძლება გამოვდიოდეთ, ჩვენ ამას ლაპარაკობდით, რომ ნუ გვენანება ჩვენ მინიჭება სამხედრო წოდების, მას ეკუთვნის და უნდა მიენიჭოს. და აი 30 აპრილისთვის ჩვენი ქართული ჯარის დღისთვის 7 გენერალის 7 წოდება, უფრო სწორად 3 ახალი გენერალი, ბრიგადის გენერალი გახდა და 4, რომელმაც ერთი საფეხურით მიიღეს მეტი წოდება, გენერალ-მაიორები გახდნენ და გენერალ-შტაბის უფროსი გახდა გენერალ-ლეიტენანტი. თავდაცვის ძალების უფროსი. ხო, თავდაცვის ძალების მეთაური. მეთაური. მეთაური გახდა გენერალ-ლეიტენანტი. აი ამ საკითხთან დაკავშირებით მე გამოგჩება, იმიტომ სხვა ისეთი თემები გვექნება და აი კითხვა არის, რომ პირადად თქვენ რომ თქვენ მოგმართოთ ამ კითხვაზე, ბატონო დავით, ეს კითხვა არის, როგორ მოხდა ასეთი ის, რომ ჯერ იყო ადრე და თავდაცვის მინისტრის პირველ მოადგილეს მიენიჭა გენერალ-მაიორი წოდება და შემდეგ აი ახლა სამხედრო პოლიციის უფროს პოლკოვნიკს მიენიჭა პოლიციის, სამხედრო პოლიციის გენერალ-მაიორის წოდება. აი რაღაცა მე და თქვენ გავიარეთ, ბევრი ვიცით ამ სახის ისინი და რაღაც ასეთ შეუთავსებულობა არის. იმიტომ კი არა, ახლა ვიღაცას უნდა ჩამოართან, არავითარ შემთხვევაში კანონით რაც მიენიჭა, იმას უკუძალა არა კანონს. ის ასე უნდა დარჩეს, მაგრამ რაღაცნაირად რო გასორდეს აი ასეთი ისინი და აი თქვენ როგორ გაგვიმარდავდით აი ამ სიტუაციას? ბატონო გურა, პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ რა რთული შეკითხვა დასვით. რთული ასახსნელად. ვინაიდან აი ამის უკან გას რაღაც мотиваციები, რომელიც მე პირადად ვერ გავიგე. და ის რაც ვერ გავიგე, ახლა იმაზე რომ დაიწყო საუბარი, ძალიან გამიჭირდება. ახლა რა ვერ გავიგე მე? საერთოდ როგორცა ჩანს, მე არ ვიცი როდის იყო, როდესაც წოდებები დგინდებოდა სახელმწიფოში, თავიდან იყო გადმოღებული კალკა იმ წოდებებიდან, რომელიც საბჭოთა კავშირიდან დარჩა მემკვიდრეობად. და გახსოვთ თქვენ ეს წოდებები, იყო პირველი გენერალ-მაიორი ერთი ვარსკვლავი, გენერალ-ლეიტენანტი ორი ვარსკვლავი, გენერალ-პოლკოვნიკი სამი ვარსკვლავი და ასე შემდეგ. საქართველოში ჩაითვალა, რომ გენერალ-ლეიტენანტის ზემოთ წოდება არ უნდა არსებობდეს. კარგი ეს თუ ცუდი მე არ ვიცი, მაგრამ როგორცა ჩანს თავისი ლოგიკა ამის უკან დევს. ახლა 2000-იანების დასაწყისში ჩვენ როდესაც ვიწყებდით ჩვენს ასე ვთქვათ გადასხვანაირებას იმ სტანდარტებზე, რომელიც ევროპაში იყო მიღებული,
წოდებები, რომელიც საბჭოთა კავშირიდან იყო დარჩენილი, ამ წოდებებზე ვარი ითქვა იმ აზრით, რომ გარკვეულწილად, ну, მაგალითად, ესეთი უხერხულობები ხდებოდა, რომ გენერალ-მაიორი ორი ვარსკვლავიანი გენერალია დასავლეთში. დასავლეთის გენერალია? ყველგან, დივიზიის გენერალია. ჩვენთან ბრიგადა როდესაც მე ვიყავი, მაგალითად, პირველი წოდება რომ მქონდა გენერალ-მაიორი და ერთი ვარსკვლავით ვიყავი, ეს ყოველთვის იწვევდა გაუგებრობებს შეხვედრების დროს და ასე შემდეგ. და ну, თქვათ, სტანდარტიზაცია საერთოდ ძალიან ისეთი რთული პროცესია და ყველა სფეროს მოიცავს, მათ შორის ფორმის უნიფიკაციასაც უნდა იკითხებოდეს შენ ვინახარ. და როდესაც გენერალ-მაიორი ხარ და ერთი ვარსკვლავი გიკეთე, აბსოლუტურად გაუგებარია, თქვათ, გნებავთ შენი პარტნიორისთვის, ვისთან აქ მას საქმე. ხო? ამიტომ ერთ-ერთი мотиваცია ესეც იყო. თქვათ და ну აქ ორი გზა იყო წასვლის, თქვათ. შეიძლება და შემოსულიყო ერთი პირველი წოდება ბრიგადის გენერალი, ერთი ვარსკვლავი და მე როგორც სტანდარტია გენერალ-მაიორი ორი ვარსკვლავი, გენერალ-ლეიტენანტი სამი ვარსკვლავი. შეიძლება და ასე წასვლა და შეიძლება და კიდე სხვანაირად წასვლა, ჩეხეთში აირჩიეს მაგალითად ასე, რომ ყველას თითო წოდება დაუწიეს. ანუ გენერალ-მაიორი თუ იყო, ის გახდა ბრიგადის გენერალი. ახლა იყო ამაზე მსჯელობა უმაღლეს მთავარსარდალთან, ბუნებრივია და მან ჩათვალა, რომ ეს არ აღიქმებოდა კარგად, ვინაიდან პრაქტიკულად რა ხდებოდა, რომ გენერალ-მაიორი იყავი და უცებ ხდები ბრიგადის გენერალი. ანუ დაქვეითების ის ჩდება და არ იკითხება კარგად არც საზოგადოების მიერ, ასეთნაირად ჩაითვალა, ამიტომ ყველას დარჩა თავისი წოდება, ოღონდ შეიცვალა, ასე ვთქვათ, პაგონებზე, სამხრეებზე ვარსკვლავების განლაგება და რაოდენობა. და ჩაითვალა, რომ აი ეს უნიფიცირებული, ანუ ხედვა ავტომატურად გადავიდოდა, ვთქვათ, ყველას ეს სხვა უწყებაში, სადაც ამ სამხრეებს ხმარობენ. მე არ ვიცოდი მაგალითად და სულ რამდენიმე ხნის წინ აღმოაჩინე, რომ პოლიციამ შეინარჩუნა საბჭოთა სისტემა და როგორ ხდება ეგა, რომ ორი სამხრეების სისტემა არსებობს ერთ სახელმწიფოში, ცოტა გაუგებარია, მაგრამ პოლიცია შეუნარჩუნებია საბჭოთა სისტემა, ოღონდ ვარსკვლავები აიღო სამხედრო სისტემიდან. ამიტომ პირველი წოდება პოლიციაში არის გენერალ-მაიორი, პოლიციის გენერალ-მაიორი, თუმცა ნაცვლად იმისა, რომ გაიკეთოს ერთი ვარსკვლავი, როგორც კლასიკურად ეკუთვნის, ის იკეთებს ორ ვარსკვლავს. აი ეს არის აბსურდის თეატრიდან და მე ძალიან მიჭირს ამის გაგება, რომ არ მოგატყუოთ. ახლა შეიძლება ამაში ვინმე იყოს დამნაშავე, მაგრამ დაანებე თავი, შენ ხო ხარ და შენ ხომ გეკუთვნის ამის მოწესრიგება. თვითონ ის ადამიანი, რომელიც პირველ წოდებას ორ ვარსკვლავს იკეთებს, არ გრძნობს უხერხულობას? ახლა ეს ერთი მხარე, ასე ვთქვათ, პოლიცია ინარჩუნებს სამხრეების საბჭოთა სისტემას, თუმცა ვარსკვლავებს იბნევს ნატოს სისტემის მიხედვით. მართლა იუმორის ჟანრიდან არის, გულწრფელად რო თქვას კაცმა. ახლა სამხედრო არა, ესი არის, ბატონო, იქ ამბობენ, რომ ხო, მე ბრიგადის გენერალიო ჩვენთან არ არისო ბრიგადები, რატომ არ უნდათ? ვიკითხე ეგა, რა არგუმენტია, რომ ინარჩუნებს გენერალ-მაიორს და არ უნდა კონდეს პირველი წოდება ბრიგადის გენერალი, მაგრამ პაგონებზე, ესე იგი, ნაცვლად იმ რაცაც
რუსული თუ საბჭოთა გენერალ მაიორი ატარებს, ატარებს ნატოს სისტემის სამხედრო აღნიშვნას. ატრიბუტსო. Да, ასე ამიხსნეს, რომ პოლიციაში რახან ბრიგადები არ არის, ამიტომ ბრიგადის გენერალი გაურკვეველია. ეს უკვე მეორე უფრო ძიმე შემთხვევაა, იმიტომ რომ არც დივიზიები ყავთ, რამდენადაც მე ვიცი, არც კორპუსები არ არის. ორი ვარსკვლავი არის დივიზიის გენერალი, ეს გასაგებად რო იყოს. ერთი ვარსკვლავი არის ბრიგადის გენერალი, ორი ვარსკვლავი დივიზიის გენერალი, სამი ვარსკვლავი კორპუსის გენერალი. ხო? და არმიას თავისი გენერალი ყავს. ანუ საერთოდ ლოგიკის სივრციდანა ეს არის გასული და ნუ შეიძლება ვთქვათ ახირება იყო ახირება იყოს ადამიანის რომ რაც მე მახსოვს ერთი სამხედრო მოღვაწე იყო საქართველოსში რომელსაც ძალიან დიდი ვარსკვლავი ჰქონდა დაკერებული და პირველი არ პირველ მინისტრი არ იყო ხო თუმცა მეორე მინისტრი ხო არ აქვს მნიშვნელობა იყო ესეთი მოღვაწე ვიცი ჩვენ ხო საერთოდ მინიჭებულიც არ ქონია, მაგრამ ასე ატარებდა. სასამართლომ დაუმტკიცა. ხო. ახლა არის ერთი სირთულე, ნუ ამას თქვა ადამიანი არ შეხედავდა საერთოდ, რომ არ გაჩენილიყო აი ესეთი ცალკე ტერმინი, სპეციალური წოდება, რომელიც გადმოინაცვლა არ შეარაღებულ ძალებში. Ну მე მაინც ამ ტერმინს ვიხმარ, რომ თავდაცვის ზალები ცოტა გაუგებარია შინაარსობრივად, იმიტომ რომ ბევრი ამ კონსტიტუციაშია და რას ვეცდები კონსტიტუციას მოიცავს, ხო? აი ისაც რასაც ჩვენ კლასიკურად შეარაღებულ ზალებს ვეძახით, ამ სპეციალური წოდების ადამიანებმა თავიან წოდებებიანად გადმოინაცვლეს. და ამან შექმნა მეორე უხერხულობა შეარაღებულ ძალებში მსახურობს ადამიანი, თუნდაც პოლიციის სამხედრო პოლიციის უფროსის თანამდებობაზე იღებს პირველ გენერლის წოდებას როგორც პოლიციელი გენერალ-მაიორია და იკეთებს სამხრეებზე ორ ვარსკვლავს რომელიც წესით მას არ უნდა ეკეთოს. და ამას პოლიციელია, სამხედრო პოლიციელია. ხო, ჯერ ამ თემას შევეშვათ, სამხედრო პოლიციელი და პოლიციელი. მოდის ის პოლიციიდან, მოდის თავისი სპეციალური წოდებით, თქვა პოლიციის პოლკოვნიკია თუ ვიღაცა, ხო? აქ ეს წოდება მას უნარჩუნდება რატომღაც და ეს ქმნის უხერხულობას. მე არ ვიცი ახლა თვითონ ეს ადამიანები გრძნობენ თუ არა უხერხულობას შინაგანად, მაგრამ წესით უნდა გრძნობდნენ. Ну, მათემატიკა სამხედრო პოლიცია არის ძალიან სპეციფიკური რაღაცა და სამწუხაროდ კომპლექტდება ჩვეულებრივი პოლიციელებით. რატომ? იმიტომ რომ რაღაც ფუნქციები სამხედრო სამინისტრომ გადაწყვიტა პოლიციის რო შეინარჩუნოს. და ვინაიდან არ აქვს საშუალება რომ თვითონ გაზარდონ კლასიკური პოლიციელები, ისინი იძულებულები არიან პოლიციელები პოლიციელებს შესთავაზონ რაღაც ვაკანციების სამხედრო უწყებაში და აქ ჩდება პრობლემა. როგორც მე მიხსნიდნენ, მაგრამ ცოტა შეიძლება მართლები იყოს გარკვეულწილად ადამიანურად, მაგრამ შეიძლება ამ საკითხის სხვანაირად მოულაც. ისე რომ არც წესი დაერგეს, არც რიგი, არც რიგობითობა და ასე შემდეგ. პოლიციიდან რომ ადამიანი გადმოდის და სპეციალური წოდებით იწყებს სამსახურს სამხედრო პოლიციაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ორი უწყების ქვემდებარეა ერთდროულად. მას საპოლიციო სტაჟი მუშაობის არ უწყდება. ეგ არის ყველაზე საინტერესო. და მას შეუძლია ნებისმიერ დროს დაბრუნდეს პოლიციაში უკვე რაღაც ახალი წოდებით, ხო? ახლა პოლიცია მას მიიღებს სიამოვნებით, როგორც გენერალ-მაიორს, კი ბატონო, მით უმეტეს რომ თურმე წლებია ეს ასე გრძელდება, მაგრამ
რამდენად თავსებადია ის, რომ სამხედრო სამსახურში მსახურობს მომქმედი პოლიციელი. ეს სერიოზული პრობლემაა. მით უმეტეს, რომ სამხედრო პოლიციის ფუნქციები თავის არსებაში არ ემთხვევა ჩვეულებრივი საერთოდ არ ემთხვევა ფუნქციებს. პოლიციის ფუნქციებს არ ემთხვევა. გავიარეთ ეს, ბატონო, და არანაირად არ ემთხვევა. ეგ არის სამხედრო საბრძოლო ამოცანების შესრულების უნარი, რომელიც ახლა რაც არ უნდა პატივს მცემდე პოლიციელებს თავის ადგილას, მათ ეს უნარი არ გააჩნიათ, რომ სამხედრო პოლიციის ფუნქცია შეასრულონ. სამხედრო პოლიციას თავისი ტრადიცია აქვს და ჯერ კიდე არ იყო მუდმივი არმიები ევროპაში, როდესაც საფრანგეთში შეიქმნა პირველი ესეთი მუდმივი ჯგუფი სამხედრო პოლიციის ფუნქციები, ჟანდარმერია რო შეიქმნა. ჟანდარმერია იყო ის ნაწილი, რომელიც მუდმივად მოქმედებდა და განსაკუთრებით ადრე როგორ იყო, იცით, მარშალი არსებობდა და ჯარი არ ყავდა, თუ მეფე ემზადებოდა ომისათვის, მარშალს ეძლეოდა რაღაც ქისა, რომლითაც ის ქირაობდა ჯარს და ბევრჯერ საფრანგეთის მარშლებს გერმანიიდან ჩამოუყვანიათ. რუსეთში სამხედრო ესეთი სისტემა იყო. სუვოროვს ოღონდ პოლკავი უჩენია, ზუსტად მასე ომი რომ თავრდებოდა, აი ეს ადამიანები, აი ამ ადამიანების უკან გაძევება ხდებოდა ხოლმე პრობლემა. იმიტომ რომ იწყებდნენ მარადიორობას, თავისი ის შესრულებული ჰქონდათ საკონტრაქტო პირობები და მთელ გზაზე, რომელსაც ისინი მოგზაურობდნენ თავის ვთქვათ დისლოკაციის მუდმივ ადგილზე, მაგალითად, ხო? ვთქვათ საფრანგეთიდან ბრუნდებოდა შეიარაღებული ძალები, ეს დაქირავებულები ბრუნდებოდნენ გერმანიაში, ხო? აპარტახებდნენ ყველაფერს. ადამიანებს ცუდად ექცეოდნენ და ასე შემდეგ და ეს რო აღკვეთილიყო, შეიქმნა ჟანდარმერია. შეიქმნა აი ამ ფუნქციებით, რომ ესენი ვთქვათ ამათი თარეში აღეკვეთა. და შემდგომში დღეს აიღეთ ჟანდარმერია, სამხედრო პოლიცია. ეს არის ის, რაც უზრუნველყოფს სამხედრო ნაწილებში წესრიგს. ეს არის ის, რაც უზრუნველყოფს წესრიგს ომის დროს. ეს არის ის, რაც უზრუნველყოფს სამხედრო ტვირთების გაცილებას და უამრავი სხვა ფუნქცია. მათ შორის სტრატეგიული ობიექტების დაცვის ფუნქცია. ალბათ ძალიან ხშირად დაცვა ერევათ რაში, იცით? ყარაულში. ერთი არა ყარაულში დგომა და მეორე ობიექტის დაცვა. აი ეს დაცვა არის წმინდა საბრძოლო ამოცანა. და რომელიც შეიძლება შეტაკებით დასრულდეს, ხო? ყარაულში დგომა ამის ასე ვთქვათ, ესე წინა კარია, ისიც საბრძოლო ამოცანა, მაგრამ ეს განსხვავებულია დაცვისაგან, როგორც სამხედრო ფენომენისაგან, ხო? ამიტომ მე არ ამგონია, ახლა პოლიციაში გადიოდნენ, ამ პოლიციის სკოლაში სწავლობდნენ ამას ყველაფერს და მეტიც გარკვეული საპოლიციო სტაჟის შემდეგ ივარგონ ამ ამოცანების შესასრულებლად. ესე თქვენ ფიქრობთ სამხედროები უნდა იყოს ნიხატ სამხედრო პოლიციაში აუცილებლად? სამხედრო პოლიციაში უნდა იყოს სამხედროები და თუ კი არის ცხოვრების წესი, რომელმაც იცის. რა მარტო რომელმაც იცის, როგორ უნდა მოიქცეს რა სიტუაციაში და ამას ყველაფერს როგორც ჯართან დაკავშირებულ ნებისმიერ ვთქვათ მოქმედებას ჭირდება წვრთნა. სწავლა, წვრთნა, სწავლა, წვრთნა, სწავლა, წვრთნა. ახლა ის რომ არ აყავთ პოლიციის სპეციალისტები სამხედრო სამინისტროში, მე ეს არ მიმაჩნია სერიოზულ არგუმენტად. მოქმედი პოლიციელები სამხედრო სამინისტროში საერთოდ არ უნდა არსებობდნენ. ხო? მაგრამ მაშინ გადასახედია ის სტრუქტურა, რომლითაც დღეს სამინისტრო მუშაობს და მუშაობს ხათაშორის მინისტრ ოქრუაშვილის ხელდასმით. იქიდან წამოვიდა ეს ტენდენცია და სამწუხაროდ არიცულება ამით. შეიძლება ადამიანებმა არიციან რითი შეცვალონ
შეიძლება პოლიტიკური ნება არ არის ამის შეცვლის, შეიძლება ვიღაცა სგონია, რომ ეს რაღაც პოლიტიკური დივიდენდის მომცემია, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ არის და ძალიან სამწუხაროა, რომ ყველაზე რთული, როგორც აჩანს, აი ამ საკითხზე პრინციპული გადაწყვეტილების მიღება არის ხოლმე. აი ესეთი ახსნა თუ მისაღებია ბატონო გურამ, აი ეს არის მთელი თხრობა ამ საკითხის გარშემო. აქ არის რამდენიმე ცუდი მომენტი. ერთი, რომ მომქმედი პოლიციელები ხვდებიან სამხედრო დაწესებულებაში და ამ სამხედრო დაწესებულებაში რაღაცას მართავენ მომქმედი პოლიციელები. მეორე არის ცუდი, რომ სახელმწიფოში არსებობს რამდენიმე სისტემა წოდებებისა, რომელიც ერთმანეთთან თავსებადი არ არის. ახლა ადამიანს თუ გონია, რომ ბრიგადის გენერალი ქვია ადამიანს, იმიტომ რომ ის ბრიგადას მეთაურობს, ეს არის იქ პოლკოვნიკის თანამდებობა. პოლკოვნიკის თანამდებობა, ხო? ბრიგადის მეთაური არის ბრიგადის გენერალი და თანამდებობა ბრიგადის მეთაური პოლკოვნიკია. ანუ არ არის აუცილებელი, რომ შენ ყავდეს მაინც და მაინც დაწესებულებაში ბრიგადები, რომ ბრიგადის მეთაური როგორ წოდება მიანიჭო, გნებავთ როგორც სპეციალური წოდება. სამართველოებში ხო ბრიგადის გენერალი არის? რა უშურეთ რა გამოდის სპეციალური წოდების გენერალ-მაიორი? პირველი წოდება და ორი ვარსკვლავი აქვს, გაუგებარია რატომ, როდესაც პირველი წოდება მთელ მსოფლიოში ჩინეთიდან დაწყებული, მოზამბიკით დამთავრებული არის ერთი ვარსკვლავი, გენერლის პირველი წოდება. ისევე როგორც უმცროს ოფიცრებში პირველი წოდება უმცროსი ლეიტენანტი აღინიშნება ერთი პატაცკინდელა ვარსკვლავით, ხო? შედარებით როცა იზრდება ვარსკვლავი კაპიტნიდან მაიორზე რო გადადიხარ, მაშინ ის არის პირველი და ერთი ვარსკვლავია, ხო? ამის შემდეგ ჩდება, ну, ჩვენი ტერმინოლოგიით ვიცე-პოლკოვნიკი, ორი ვარსკვლავი და სამი ვარსკვლავი. პოლკოვნიკი რის მერეც ხდები გენერალი, ხო? გენერალი ხდები გენერლებს შორისაც რანგირება. ხო? რანგირება იმის მიხედვით, თუ რა შეუძლია ამ ადამიანს. პოლკოვნიკობიდან უცებ არმიის ის ვერ გახდები სარდალი. ხო? ამიტომ ეს საფეხურებიც უნდა გაიარო და აქაც პირველი წოდება, ეს არის ერთ ვარსკვლავიანი წოდება ბრიგადის გენერალი. ახლა ვისაც არ მოწონს სახელი ბრიგადის გენერალი და ურჩევნია იყოს სპეციალური წოდების გენერალ-მაიორი, კეთილი ნებოს და ერთი ვარსკვლავი დაიდოს როგორც პირველი წოდების მატარებელმა და არ შექმნას ამით უხერხულობა არც იქ სადაც მსახურობს, თუ შეერაღებულ ძალებში მსახურობს და არც საერთოდ ქვეყანას არ შეუფნას იმიჯი იმისა, რომ ამათ საერთოდ არ იციან რასთან აქ საქმე. ახლა მე რო ვიყო თქვა უცხოელი დამკვირვებელი და ვიცოდე, რომ პირველი წოდება შეიძლება იყოს როგორც ბრიგადის გენერალი სახელმწიფოში, ასევე გენერალ-მაიორი, თუმცა სამხრეებით ამას ვერ ვარჩევდე, ნუ მე ძალიან ცუდი შთაბეჭდილება შემექმნებოდა იმ ადამიანებზე, ვინც ამას ანაკანონებს ან ამის რეალიზაციის, ასე ვთქვათ, ტარების საშუალებას იძლევა. ბატონო, აი ასე ხო არ გამოდის, რომ აი ასეთმა მიდგომამ სამხედრო პოლიციაზე, აი ასეთი დიდი თანამდებობების, ესე იგი რანგირება, რომ სამხედრო პოლიცია ასეთი დიდი თანამდებობების მატარებელია, მან არ შეცვალა სამხედრო პოლიციამ, არ შეცვალა მეთაური. ესე იგი ის უფლება მოვალეობები, რომელიც მეთაურს ჰქონდა, მეთაურს აქვს მეტი არ არის უფლება აზრას თქვათ პირას მის ქვემდებარე პირას შემოგვენობაზე სისხლის სამართლოს უფლება არ აქვს მნიშვნელობა საქმე. იმიტომ რომ ის არის მეთაურის წვეს, ის ბრძოლაზე აგებს პასუხს, ის ზატოფნაზე აგებს პასუხს, ის პირად შემადგენლობის მომზადებაზე, დისციპლინაზე, ამოცანის შესრულებაზე, ის აგებს პასუხს არა პოლიციის უფროს, რომელიც მოდის და მის პირად შემოდგომა არც ეკითხება მეთაურს, ისე ჯიშს. აი ხო არ წაართვეს ეს უფლებები? საერთოდ აი ეს ჩვენთან საქართველოში რაღაცნაირად
არ გამოვიდა სამხედრო ძალებში სამხედრო პოლიციის ფორმირება, იმიტომ რომ სიტყვა პოლიციამ ჩაყლაპა სიტყვა სამხედრო. გახსოვთ, თქვენ თავიდან იყო სამხედრო პოლიცია სუ თავიდან და იძულებული გავხდით რომ გაგვეუქმებინა. იმიტომ აი მაგით გამოუქმეთ ჩვენ. იმიტომ რომ იმანაც დაიწყო პოლიციელობა უფრო ვიდრე სამხედრო. ხო? და მე გავუშვით ჩვენ თქვა სამხედრო პოლიციის კურსებზე რამდენიმე ადამიანი სხვათა შორის და არა პირველი კარგად ვთქვიოდა. ძალიან იმედი გქონდა რომ შესაძლებელი გახდებოდა ამის ფორმირება, მაგრამ სამწუხაროდ დაწყებული იყო მუშაობა, გაწერილი იყო უკვე ასე ვთქვათ დებულებაც ყველაფერიც, მაგრამ 2003 წლის მოვლენებმა ეს ყველაფერი გააჩერა და მერე წავიდა ეს ყველაფერი გაუკმართებელი გზით და დაუბრუნდით უფრო ცუდ ვარიანტს იმისას, რაც გავაუქმეთ დიდი ძალისხმევის საშუალებით სხვათა შორის. თქვენ გახსოვთ ეს სუპირველი პოლიცია. მშვენიერი ადამიანები იყვნენ, მაგრამ ესე რომ ვთქვა, ცოტა რამსები ქონდა დარეული. აი ამ აქვე მინდა, იმიტომ ხშირად მეკითხებიან და გვაქვს ეს კითხვები, მაგალითად ციკლაურ ზალზა ციკლაური ხო ამონაშვილი იყო. ბევრი ოფიცრები ახლა რო კოლეგა მოჩება ვიღაც რო ვთქვა, სამხედრო ის რა ქვია, ინსპექცია. მინისტრთან რომელიც არის სამხედრო ინსპექცია, არ არის სამხედრო, აი როგორ უნდა ჩაუტაროს იმან ინსპექტირება ნაწილებზე. აი თქვენ იყავით პრეზიდენტის მთავარი სამხედრო ინსპექციის უფროსი. შევარდნაძის დროს უმაღლესი მთავარ სარდლის, სადაც თქვენ ქონდათ ფუნქცია, ყველაფერი გაწერილი იყო, თქვენ იცოდით რა იყო და როგორ უნდა გაეკეთებინა. აი დღეს ის სამოქალაქო პირი არის 100-ზე მეტი და ერთად შემადგენლობა და რა ვიცი რა საბძოლო მზადყოფნის გარდა ყველაფერი. აი თქვენ როგორ შეფასებით აი ეს არის რას დაუსვა ამოცანად იმ უჯრას რომელსაც ქმნი. ნუ მთავარი ამოცანა აქვს, მაგრამ მთავარი სამხედრო ინსპექცია. ხო, მეც ასე უფრო ლოგიკური მგონია რომ მთავარი ამოცანა ინსპექციის უნდა იყოს საბრძოლო მზადყოფნის საბრძოლო მზაობის ასე ვთქვათ შეფასება. და ბუნებრივი ჩანს, იმიტომ რომ სხვა რამეებისთვის არსებობს სახელმწიფო აუდიტი. ანუ სამხედრო ინსპექციის საქმე არ უნდა იყოს წიწიბურაში რა გადაიხადა ვიღაცამ. არამედ უნდა იყოს ის, აი ეს წიწიბურა, რომელიც ჯარისკაცმა მიიღო, მას უნარჩუნებს თუ არა იმ ფიზიკურ ფორმას, რომელიც ეკუთვნის კალორიების მიხედვით. მაგრამ ამისთვის უნდა გაწერილი არსებობდეს სტანდარტები, რაც დავარქვათ სამხედრო მზადყოფნა ინდივიდუალური ჯარისკაცის, ათეულის, ოცეულის, ასეულის, ბატალიონის, ბრიგადის და ასე შემდეგ. რა უნდა გააჩნდეს მას, რამდენი უნდა გააჩნდეს, რომ ბრძოლაში ჩაბმა შეძლოს სერიოზულად, რა გოგოებში უნდა იყოს მდგომარეობაში ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ეს ლოგისტიკა. ეს ერთი და მეორე, როგორი უნარი გააჩნიათ, თქვათ იგივე ბატალიონი რამდენ ხანში მოდის, თქვათ მზადყოფნაში. მზადყოფნაში. გამოდის ტანკი, გამოყავს კომპლექტება, ტექნიკა შეარაღება. ამას რა თქმა უნდა ჭირდება სამხედრო პირები. მე მგონი უსმენენ და მინდა რომ გაიგოთ რომ ამას ჭირდება სამხედრო პირები და სერიოზული კვალიფიკაციის მქონე სამხედრო პირები. მაგალითად ადამიანი რომელმაც გუშინ დაიწყო სამსახური სამხედრო ის მარტო რეგლამენტში ვერ გაერკვევა. მან შეიძლება მას შეიძლება თვალებში ნაცარი შეაყაროს გამოცდილმა ნებისმიერი დონის მეტაურმა. ხო? მინისტრის ინტერესში უნდა იყოს ეს პირველ რიგში. რაც აჩენს ორი პარალელური სხვათა შორის, თუმცა პარალელურიზმი აქვს სხვა თავდაცვის ძალებს უნდა ყავდეს თავისი. ასე ვთქვათ, უჯრა რომელიც ფლობს სიტუაციას.
მაგრამ მინისტრი როგორც სამოქალაქო პირი, რომელსაც შეიძლება რაღაცა დისკომფორტი ჰქონდეს საკუთარი თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობასთან ან საკუთარ თავდაცვის ძალებთან, აი არ უნდა იყოს იმ როლში, როდესაც მე ნებისმიერ დროს ნაცარს შეაყრი. მას უნდა ჰქონდეს ობიექტური სურათი, რაზე აგებს ის პასუხს, რაზეა პასუხისგებელი. თავდაცვის სამინისტროს ძირითადი ფუნქცია არა ქვეყნის დაცვა, არამედ ამისთვის მზაობა. ნო? ქვეყნის დაცვა ეს თვითონ ქვეყნის საქმეა. ომს თავდაცვის სამინისტრო არ აწარმოებს, აი რამდენჯერ გვიწევს ამ თემაზე ლაპარაკი. ომს თავდაცვის სამინისტრო არ აწარმოებს, ომს აწარმოებს სახელმწიფო. ხო? თუმცა თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი ძალების მეშვეობით და პლუს კიდე რაღაცებიც, რაც ამ ძალების ომში ჩაბმას და ეფექტურ ჩაბმას უზრუნველყოფს, ხო? ნაწილი პასუხისგებლობისა თავდაცვის სამინისტროსია, ნაწილი ზოგადად ვრცელდება მთელ ხელისუფლებაზე, მთელ მთავრობაზე და ზოგადად იმ ადამიანებზე, რომლებიც ქვეყანაზე. ხო. ამიტომ არის ხოლმე ქვეყანა დამარცხდა. თორე ჯარისკაცმა იბრძოლა. ხო? ჯარისკაცმა, სხვათა შორის ქართველმა ჯარისკაცმა, ყოველ შემთხვევაში ყველგან პატიოსნად იბრძოლა. და ყოველთვის ამით გამოირჩეოდა ქართველი ჯარისკაცი. გნებავთ მამელუქების რიგებში ებრძოლა, გნებავთ მონღოლებთან ერთად ერაყისთვის, ერაყის დედა ბაღდადისთვის შეეტია, ხო? გნებავთ ნაპოლეონის წინააღმდეგ რუსეთის არმიაში, გნებავთ საბჭოთა არმიაში, გნებავთ იმავე საბჭოთა კავშირზე დაპირისპირებული ძალის არმიაში, დიპლომატ იყვნენ ქართველები, ხო? ვიცი ჩვენ, ყველგან პატიოსნად იბრძოდა. 92-93 წლებშიც არაჩვეულებრივად იბრძოლა პირადმა შემადგენლობა. მაქსიმუმი გააკეთა შესაძლებლის, ხო? ისევე როგორც 2008 წელში იქ სადაც შეტაკებები მოხდა, ქართველებმა შეძლეს თავის დონეზე საკმაოდ ისეთი სახელი დაეტოვებინათ, რომელიც როცა კითხულობ ვინ როდის სად დაიღუპა, შეიძლება ცრემმა შეგაწუხოს, შენ დაუნებლიეთ, ხო? გნებავთ ის შინდისის ამბავი აიღეთ და გნებავთ ბევრი სხვა რამ. ის რაც ვერ უძღვებოდა ომს, გნებავთ 93-ში, გნებავთ 2004-ში, გნებავთ 2008-ში, იყო პოლიტიკური მართვა ომის. ანუ დამნაშავე მარცხში ჯარისკაცი და შეარაღებული ადამიანი კი არ არის. დამნაშავე მარცხში ის პოლიტიკური ისტაბლიშმენტია, რომელიც იმ მომენტში ომს მართავდა. ხო? ეს იმისთვის, ვინც სამხედრო თეორია კარგად იცის, აი ასე ჩანს ზედაპირზე. ნებისმიერი შესვენება ომში როცა ცხადდება, ის ცხადდება იმიტომ, რომ მოახერხო შენ საკუთარი ძალების გადაჯგუფება იქ, სადაც კონცენტრაცია საჭირო, მოუყარო იქ თავი ყველაფერს და საბოლოოდ მიაღწიო გამარჯვებას. რამდენჯერ ჩვენ მივიღეთ შესვენება ომში, ჩვენმა მოწინააღმდეგემ ეს გააკეთა და ჩვენ ამას არ ვაკეთებდით. მეტიც, ვიწყებდით პირველი რითი საკუთარი ჯარის დისკრედიტაციით, საკუთარი შეარაღებული ადამიანების დევნით და ასე შემდეგ. და ყველა ომის მერე ერთი და იგივე სურათი ჰქონდა ჩვენ. თითქოს აი ესეთი განცდა ჩდება, რომ პოლიტიკოსები სამაგეროს უხდიდნენ საკუთარი არცოდნისა, არაკვალიფიციურობისა თუ სიმღდალის გამო იმ ადამიანებს, რომლებსაც კვალიფიკაციაც აღმოაჩნდათ ბრძოლის, უნარიც აღმოაჩნდათ, ვაჟკაცობაც აღმოაჩნდათ, რომ ებრძოლათ. და სამწუხაროდ აი ამ სივრციდან არავარდ გამოსულები ჩვენ. პოლიტიკური ესტაბლიშმენტი რო აიღოთ ჩვენი დღევანდელი, თქვენ ვერ ნახავთ ადამიანს, რომელსაც კვალიფიციურად შეუძლია ომზე მსჯელობა. ჩვენ რუსეთთან ვართ ომის მდგომარეობაში, იმიტომ რომ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას მოეწერა ხელი და არა ზავს.
Oms am taurep sazau khelshekruleba. Ise rogorc Ruseti omis dgomareobashia jerjerobit Japoniastan. Es qolamitsis, kho? Anu es tsetskhli shetsvatis shesakheb khelshekruleba nebismier dro sheileba dairvas. Amitom es shesveneba romeli chven gvak, vtkvat ukve meate tselia gzeldeba. Sheileba gagrzeldes erti saukune, mara es arari garantia imisa, rom erti saukunis mere vigatsas ar gaakhsendes ro shentan omiak. Kho? Anu es periodi romelsats ase mokts'a, rusetma mokts'a, gangeba mokts'a, saertachorizo sazogadoebis zetsola mokts'a, chven ar vitsit, mara chven ar viqenebt mas. Arts gadachkubebistvis, arts zalebis dagroebistvis. Art seriozuli mekhanizmebis shekmnistvis tsinavdegobis gasatsevat kvalifitsiuri tsinavdegoba makmemkhedvelobashi da ase shemdeg da ase shemdeg da khmertma daipharos rame daiqos isev aghmouchdebit ase vtkvat pirghiam dgomareobashi gakvirvebulebi isev dagujdeba es uamravi chveni kartveli jariskatsis sisxlat uamravi samokhalako sisxlat უამრავ ტერიტორიებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მთლიანად თუ არ აღმოჩნდით ჩვენ ამ ტერიტორიების გარეშე. ანუ ამ ტერიტორიების მართვის უფლების გარეშე. ხო? ყველაზე ცუდი სცენარი ეგ იქნებოდა. ამიტომ ის რამდენ ხანს გაგრძელდება ეს დროებითი ასე ვთქვათ ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება ამის გარანტორი არავინ არ არის. ეს შეიძლება ხვალ დაირგოს, შეიძლება კიდე 10 წლის. რა არის საჭირო ამისათვის? ამირა ამისათვის, ხო? აი ეს პერიოდი, რომელიც მოცემული გაქვს, სერიოზულად უნდა შეხედო შენი სახელმწიფოს შენარჩუნების საკითხს. ეს პოლიტიკა და ბუნებრივია და პოლიტიკოსებმა თავის ქედმაღლობა ცოტა უნდა დაუწიონ და დაისვან გვერდზე ადამიანები რომლებმაც ეს იციან, რომლებსაც ამის გამოცდილება აქვთ და რომელთაც შეუძლიათ უთხრან, აი აქ შენ თვალში გაყრიან ნაცარს და ეს არის ნამდვილი. ხო? ამისათვის საჭირო ბევრი რამ, მართლა ბევრი რამ არის საჭირო და პირველ რიგში რა თქმა უნდა ნება არის საჭირო. პოლიტიკური ნება. აი ნება როგორცა ჩდება აი ამის მერე ის რაც საჭიროა ნელ-ნელა ყველაფერი გვარდება ხოლმე. იმიტომ რომ ხდება ასე ვთქვათ მობილიზაცია. მობილიზაცია იმას ერთკა რომ დაგიძახებენ ძალით გაგაკეთებენ რაღაც. შინაგანი რესურსების მობილიზაცია იმისთვის რომ აი ეს არის საჭირო და ეს ამას ვაკეთებ. სამწუხაროდ დღეს ეს ჯერ არ ჩანს. და არც 2008 წლის ომის მერე არ ჩანდა სხვათა შორის. არც 90-იანი წლების მოვლენების მერე არ ჩანდა სხვათა შორის. ჩანდა, ასე ვთქვათ, ურაპატრიოტული ისა, რომ ჩვენ მაინც ყველას დავამარცხებთ, ჩვენ მაინც და ასე ვთქვათ, ავადყოფური მზადება იმისაკენ, რომ აი ხვალზე კომს დავიწყებ და მოიგებ, რომ ვიღაცა ჟანგიანი ტანკია. პრობლემა ის კი არა აქვს იმას რომ ჟანგიანი ტანკი აქვს და შე. იმ ჟანგიან ტანკს ჩააბა შენი ახალთახალი ტანკი და წაიყვანა, ხო? პრობლემა არის ის ტანკი დადის, ისვრის და ასე შემდეგ. თუ არა. და 2008 წლიდან ჩვენ რა გავაკეთეთ პრაქტიკულად 2008 წელში ჩვენ რუსეთს მივეცით სტიმული იმისა რომ ის გაძლიერებულიყო. ხო? მეხუთე წელია ქვეყანა უკვე თუ მეტი არა ომს აწარმოებს სირიაში. სირიაში ხდება რეალურად მთელი არსენალის ხელახლა გამოცდა. და ის საბრძოლო სივრცეზე რჩება, ჩდება ახალი შეერაღებები, რომლებიც ახლებურად იძლევიან საშუალებას ბრძოლის ველის დანახვისას. თითქოს არაფერი, ხო? მაგრამ ეს გამოცდილება რუსეთში გროვდება და ყოველ შემთხვევაში იმ სივრცეში, რომელსაც ის თulis თავის სივრცეთ,
მას დღეს შეუძლია განაცხადოს, რომ დომინანტია. Მაგალითად 2015 იყო თუ 13 ზუსტად არ მახსოვს, როცა პირველი სამხედრო რობოტები გამოჩნდა ზოგადად და დაიწყო ლაპარაკი, რომ კინოფილმების გადაღება და ასე შემდეგ რობოტების შესაძლებლობების შესახებ. 2015 წელს ლატაკიაში რუსებმა პირველად გამოიყანეს შეტევის დროს სამხედრო რობოტები. ეს არის პატარა მანქანები, მეტნაკლებად პატარა, იმიტომ რომ ტანკზე ძალიან მსუბუქია, მაგრამ საკმაოდ ისა. გამოიყენეს ორი სხვათაშორის პლატფორმა M და Argo. პლატფორმა M ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ამ ტიპის გააკეთეს რუსებმა და ბევრი მახასიათებლით ჩამორჩება თავის დასავლურ ანალოგებს, მაგრამ მიუხედავად ამისა შედეგი იყო გამოუგნებელი. თვითონ რუსები არ იბრძოდნენ, თვითონ ავტომატიზირებული სისტემის, მართვის ავტომატიზირებული სისტემის მეშვეობით შორიდან ოპერატორები, შორიდან, ესე იგი რობოტების ოპერატორები იჯდნენ მოსკოვში და იქიდან მართავდნენ ამათ შეტევას. სირიელი ჯარისკაცების ქვეითების ხარდაჭერით ხდებოდა ეს საბრძოლო შეტაკება და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 20 წუთის მერე საკმაოდ სერიოზული გამაგრებული პუნქტი იქნა აღებული, 70 ადამიანი დატოვეს ეგრეთ წოდებულმა მეამბოხეებმა ბრძოლის ველზე დაღუპული და დაიჭრა სულ 4 სირიელი ჯარისკაცი. ამის მერე გერასიმოვია, ხო, იმ გენშტაბის უფროსის გვარი ასეთ განცხადებას აკეთებს, რომ ჩვენ უმუშაობთ, რომ მომავალში სრაჟენია, ბრძოლა. სრაჟენია გაცილებით მეტია, ვიდრე შეტაკება, ხო? მთლიანად იყოს რობოტიზირებული. რას ნიშნავს ეს? ახლა მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს, ამ მთლიანი რობოტიზაცია საბრძოლო მეტნაკლებად დიდი სივრცის როგორ არის შესაძლებელი, ამდენს უკვე ვეღარ ხედავ, ხო, იმიტომ რომ ტექნიკური განათლება მაკლე რაღაცები შეხედვა მაკლე, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ შემდეგი დაპირისპირება, რომელიც შესაძლოა მოხდეს რუსეთთან, რა ტიპის დაპირისპირება იქნება. ანუ იქნება ეს ის, რაც ჩვენ ვიცით რუსებზე, რომ ტანკი წამოვა? იქნება ეს ის, რაც ჩვენ ვიცით რუსებზე, რომ თვითფრინავს გადმოიყვანს და დამიშენს? ჩვენ არ ვიცით. იქნება ეს საერთოდ შეხება კონკრეტულად რუს ჯარისკაცებთან? თუ ვინმე გამოჩნდება ისეთი, რომელიც აი ამ რობოტებს გაუწევს, ასე ვთქვათ, უკან გამოყვება მეორე ხაში, როგორ ცირიელებმა ქნეს? ხო, ამიტომ როდესაც რაღაცისთვის ემზადები, უნდა იხედებოდე სულ ცოტა 15-20 წლის პერსპექტივაში. და ამისთვის მზადებას თავდაცვის სამინისტრო ვერ მოახერხებს. თუ არ იქნა მის ამზადებაში ჩართული სერიოზული სამეცნიერო პოტენციალი, რომელიც არსებობს საქართველოში ჯერ კიდე. მე მაქვს ფუნდამენტური მეცნიერებები მხედველობაში. ხო? აქ იყო ჩვენი არაჩვეულებრივი ინსტიტუტები, რომლებიც მართვის სისტემების ინსტიტუტები და ასე შემდეგ, რომლებიც მუშაობდნენ ამ დაგვარ რაღაცეებზე, ხო? ასული სისტემების აკეთებდნენ ახ. ავტომატიზირებული სისტემა უბრალოდ ისქანი. ახალი სისტემა რაღაც ასური, რომელიც საშუალებას იძლევა ერთდროულად გადაცეს სურათი საბრძოლო სივრციდან, გადაცეს სურათი როგორც საველე მართვის ცენტრს, ასევე ცენტრალურ ორგანოს მართვისას, გენშტაბს.
Ანუ და ცოტა რო დაგჭირდა და მინდა თიკითხვა მაქვს რომ ამ კითხვასთან მინდა ნუ პირველ რიგში თანხარ ბატონი დავით თანხარ მოურავმა ერთ-ერთ ჩვენს გადათემაში აი სამშაბათს გვაქვს ეს გადაცემა სამხედროსთან დაკავშირებით აი გამეორა ის რომელიც თქვენ თქვით კიდე ჯერ ძველ სტუდიაში რო ვიყავით რომ აუცილებლად უნდა დაუბრუნდა საქართველოს სამხედრო მინისტრს ეს მინისტრის მთელი ეს აპარატი მოიხსნება ერთ სისტემაში მოიხსნება მოიქცევა გენშტაბთან და აი ზუსტად თავდაცვის ძალების მეთაური თავდაცვის მინისტრი პირი თავდაცვის ძალების მეთაური სამხედრო პირი ეს დარჩება აი თქვენ როგორ ფიქრთ ეს აზრი დაგჭირდა თქვენ ეს ერთი და მე დახერხეთ რომ გადახვიდეთ მეორე თემაზე ხშირად ვიხსენებ ჩვენ ამას და თქვენს ციტატას ხშირად ვამბობთ აქ რომ ნატოს აღებულობენ ის გავაკეთეთ ის გავაკეთეთ იქ მივედით ამდენი რაღაცა და სულ გადაიდო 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 და ბოლოს ტრამპმა თქვა რომ ის სახელმწიფოები რომლებიც ბუფერს ქნიან რუსეთის ირგვლივ და ეს პატარა სახელმწიფოებია უფრო მეტ რისკს და საშიშროებას წარმოადგენენ ნატოს ქვეყნებისთვის რომ ომის დაწყება არ დაწყება და ამ სიტუაციიდან გამომდინარე ამიტომ მათი მიღებაო უნდა 24 წლამდე საერთოდ გაჩერებულია და შემდეგ საჭიროა თუ არ არის საჭირო იმიტომ რომ მათგან მართმედების კოეფიციენტი ძალიან დაბალია და ის რაც უნდა დაიხარჯოს და რას წარმოადგენენ ძალიან რთული და დიდი არის და ეს მეორე რომელიც თქვენ თქვით და თქვენ სიტყვას ხშირად ვიყენებთ აი ნატოს მე ჩვენი ნატოში მიიღება თუ ნატოს დაჭირდა ყურებით შეგვათრევში ამიტომ ჩვენ ის რომ ჩვენ რას გავაკეთეთ არ გავაკეთეს ნაკლებად მნიშვნელოვანია და მეორე ჩვენ უკვე ისეთი სახელმწიფო ვართ აი დღეს დღეობით როგორიც არის სახელმწიფო როგორც იმართება რომ ჩვენ არ შეგვეკითხებიან ისე მიგვიღებენ ნატოში თქვენ დარჩით ამ აზრზე და ერთი რაღაცას კიდევ აპირტაბი რომ გააგრძელოთ ისა თქვენ ჩვენ ჩამოაყალიბეთ ჩვენ ვიყავით ჩამოაყალიბეთ ახლა საქართველოს მშვიდობისათვის მოძრაობა შემდეგ პარტიას ჩამოყალიბდა ასეთი ამ პარტიის ხელმძღვანელი ხართ თქვენ და მთავარი ამაში რაც არის ის სანამ მშვიდობა არ დასადგურდება საქართველოში საქართველოს არაფერი არ იშველება და მშვიდობა შეიძლება დასადგურდეს იმით რომ საქართველოს არ ჩაებება არც ეს საბრძოლო მოქმედებით თუნდაც ამ ომთან დაკავშირებით რუსეთის ომთან დაკავშირებით რომ საღათ იყოს გაგებული ჩვენ ლაპარაკობთ ვამთავრებთ ამ ომს და ზავზდებთ და შემდეგ შეხორებაზე ვლაპარაკობთ რა და როგორ იქნება თუ ვაგრძელებთ ისევ ამ კონფრონტაციას ამ ძალასთან ანუ რუსეთის ძალასთან ბოლოდან დავიწყებ იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად ვფიქრობ ცოტა დრო დაგჭირდა ანუ ჩვენ გვჭირდება მშვიდობა ყველაფრის ფასად 20-25 წლის მანძილზე სულ ცოტა რომ შევძლოთ ასე ვთქვათ წელში გამართვა რომ გადავიქცეთ იმ სახელმწიფოთ რომელსაც შეუძლია სულ ცოტა ასე ვთქვათ გარკვეულწილად ისეთი ავტორიტეტი მოიპოვოს როგორც იმ გეოპოლიტიკურ სივრცეში რომელშიც არსებობს ასევე ცოტა გარეთაც რომ მასთან ომი იყოს პოლიტიკურად წამგებიანი ყველასათვის აი ამისთვის აი ამისთვის არის საჭირო რაღაც რაღაცეები და რაც ჩვენ პროგრამაში გქონდა. ხო? მაგრამ ის თავში უნდა იდეს მშვიდობა ყველაფრის ფასად სულ ცოტა ერთი თაობის მანძილს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი მშვიდობით ვარ და მშვიდობით ვარ. ახლა ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მე არავის არ ვემხრობი, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს ამას. ეს ამის, ასე ვთქვათ, პირდაპირი შედეგი და ის არ არის. აი ახლა არ ვემხრობი ჩვენ არავის. აი ახლა ვარ ჩვენ მიუმხრობელი სახელმწიფო, იმიტომ რომ არც ერთ ბლოკში არ ვართ. მე რის გარანტიას გვაძლევს ეგა? სამწუხაროდ ის სივრცე, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, განსხვავდება ცენტრალური ევროპის სივრცისაგან, სადაც ავსტრიას თქვათ შეუძლია იყოს მიუმხრობელი სახელმწიფო. იმ სივრცეში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ცოტა მძლავრი გარანტიები გვჭირდება იმისათვის, რომ ჩვენ ვართ ნეიტრალურები. ამ გარანტიას ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ და არადა პირველი უნდა ვიყოთ ჩვენ. ჩვენ უნდა შეგვეძლოს უზრუნველყოფა ჩვენი ნეიტრალიტეტის. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ არავის აზრად არ მოსდის შენთან ომის წარმოება. იმიტომ რომ დარწმუნებულია რომ ამ ომიდან ის პოლიტიკური დივიდენდი რომელსაც ელოდება არ ექნება ანუ
ეს ასე ვთქვათ, არ გაათავისუფლებს სახსრებს სამხედრო მიმართულებიდან სხვა მიმართულებაზე. აი ამ სახსრების გადასროლა არ მოხდება პირიქით. ეს უფრო მეტ სახსრებს მოითხოვს სამხედრო ინფრასტრუქტურის და სამხედრო იმის უზრუნველსაყოფად, ვიდრე ეს დღეს ხდება მაგალითად. ხო, ეს ერთი მომენტი და მეორე სერიოზული პოლიტიკური, გეოპოლიტიკური მოთამაშები მე მაქხედელობაში არა რეგიონი, არამედ უკვე გლობალური მოთამაშები უნდა იყონ მყარად ერთ აზრზე ამასთან დაკავშირებით, რომ ნეიტრალიტეტი გარანტირებულია აი ამ სახელმწიფოების ურთიერთშეთანხმებით. ეს შეთანხმება როგორ წარმოგიდგენია თქვენ? ეს და მეტი ჩვენ ამ შეთანხმებაზე ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენთ. ხო, დღეს შეიძლება ნატო არ გვიღებს რეალურად, იმიტომ რომ ნატოს არ გააჩნია სტრატეგიული უპირატესობა თავის იმ მოწინააღმდეგესთან, რომელსაც მას არსებითად ძირითად მოწინააღმდეგე მიაჩნია, ეს გახლავთ რუსეთი. არ გააჩნია სტრატეგიული უპირატესობა იმის გამო კი არა, რომ ტექნოლოგიურად ნაკლები ან დემოგრაფიული რესურსი ყავს ნაკლები, არამედ იმიტომ, რომ რუსეთს გააჩნია ბირთული იარაღი. და მეტიც ახალი დოქტრინის მიხედვით ჩდება იმის საშიშროება, რომ მან პირველმა გამოიყენოს ეს იარაღი. ხო? და როდესაც სტრატეგიული უპირატესობა არ გაგაჩნია, ყველაზე ჭკვიანურია მოიქცე ისე, რომ აი ამ გაღიზიანებამ არ გამოიწვიოს ურთიერთდაპირისპირება. დღეს ურთიერთდაპირისპირების საფუძვლები ასე ვთქვათ, არის უკრაინაში და არის საქართველოში. მეტიც აზერბაიჯანს არ განიხილავს რუსეთი როგორც დაპირისპირების რეალურ ასე ვთქვათ კერას, ხო? რუსეთისთვის კიდე არის შუა აზია, სადაც ეს სერიოზულია ეს ავღანეთში მიმდინარე მოვლენების გავლენა. ხო? ამიტომ ურთიერთშეხებაში ამ ეტაპზე ნატო არანაირად არ შევა რუსეთთან. თუმცა ეს არის დროის ამბავი. დროის ამბავი, იმიტომ რომ ტექნოლოგიებიც ვითარდება და როგორც კი გამოჩნდება საშუალება დანაკარგის მინიმიზაციისა და რომელ მხარესაც გაუჩნდება ეგა, ხო? ისეც ცდება სტრატეგიული უპირატესობის მოპოვებას და დომინირებას იმ სივრცეზე, რომელიც მას მიაჩნია, რომ მისთვის სასარგებლოა. ამიტომ კი ზუსტად მასია, დღესაც იმ აზრზე ვარ მე, რომ როდესაც ნატო ჩათვლის, რომ მას გააჩნია საკმაო საფუძველი იმისა, რომ პოლიტიკური თუ გეოპოლიტიკური ხეირი ნახოს საქართველოს ასე ვთქვათ მიღებით ნატოში, ის ამ ნაბიჯს გადადგამს და ჩვენი არ გვინდა თუ გვინდა იქნება აბსოლუტურად მეორე თუ მესამე ხარისხოვანი. როგორც არ უნდა ცუდა ჯღერდეს ეს. არის მეორე გზა, ეს არის ურთიერთობა ევროპასთან და ევროპაში ინტეგრაცია. ეს არის ის თემა, რომელიც ცივილიზაციური არჩევანის თემა და ამაზე რეალურად არ არის ის გამღიზიანებელი, ანუ ის წითელი ნაჭერი, რომელიც ვთქვათ, ზოგიერთ ცხოველს აღიზიანებს ხოლმე და ამიტომ ცივილიზაციური არჩევანია და ჩვენ თუ გვინდა შევინარჩუნოთ ჩვენი იდენტიფიკაცია როგორც ქართველებს, არა როგორც ბიოლოგიურ მარსებამ, არამედ როგორც ცივილიზაციურ მარსებებმა, ბუნებრივია ჩვენი ეს ლტოლვა ევროპისაკენ. თუმცა ამას რო ჭირდება ძლავრი, ასე ვთქვათ, შინაგანი ენერგია და ძალა, ამასაც არავინ არ გაუვა. ცნობილი ის არის, როდესაც ზარბაზნები
იწებენ ასე ვთქვათ საუბარს მუზები დუმდებიან ყველაფერი გადადის მეორე მესამე მეოთხე და როგორც ყოველთვის ჩვენ დრო არ ყოფნეს დაგჭა ჩვენ პენსიონერებს და აუცილებლად სხვა გადაცემაში აი ამას უფრო დროს დავუშვებ თავდაცვის სამინისტროსა და უფრო შეარაღებული ძალებსა და მათი ოჯახების საპენსიო უზრუნველყოფის შესახებ და მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ დავით ჩვენთან სტუმრობისათვის და დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისათვის კარგად ბრძანდებოდეთ